დღეს, თუმცა პოლიტიკური საქმიანობით დაკავებული არ გახლავართ, მაგრამ აქტიური მხარდაჭერა ვარ ქართული ეცნების. ან ახსენეთ, პოლიტიკაში დაკავებული არ ვარო, აქ მინდოდა მეკითხა, თუმცა დაასწარით. ძალიან ბევრი ამბობს, რომ მიუხედავად იმისა, რომ თქვენ ხართ პროკურორი, ერევით მაინც პოლიტიკაში. ასეა? აქ მე მგონი უფრო ჭორებია ვიდრე რეალობა, ხა? ეს არის ის რაზე საზოგადოება საუბრობს და თქვენ შეგიძლიათ კომენტარი. ჩემი სამსახურეობის საქმიანობიდან მე ვერ ჩავერევი, რა თქმა უნდა, პოლიტიკაში, თუმცა შეიძლება სურვილი მქონდეს ჩავერიო, იმიტომ რომ ამ პარტიის აქტივისტი გახდით და დღესაც მთელი გული და სული უჭერ ხარს. ეხლა მე ისიც ძალიან კარგად ვიცი, რომ ქალაქში არ ვიცი ვინ, მაგრამ გვაქვს ინფორმაციები, თუმცა ეხლა მე დღეს გახმაურება არ მინდა. ძალიან ბევრი ადამიანი ავრცელებს ისეთ ჯორებს, რომელიც მიუღებელია საზოგადოებასთვის. ამასთან დაკავშირებით ამ სტუდიაში ვიცი, რომ რამდენიმე ადამიანმა გააკეთა განმარტება, მე არ მინდა ამ თემაზე კიდე გავაგრძელო საუბარი. მე მგონი საზოგადოებისათვის კარგად არის ცნობილი, რა ხდება ადგილი გვაქვს დეზინფორმაციის გავრცელებასთან. რატომღაც როგორც ჩანს ვიღაცას ეს ძალიან კარგად აწყობს. დღესდღეობისათვის გრძელდება. ალბათ ესეც დასრულდება ძალიან მალე. მე ძალიან ბევრჯერ მომიწევს დღეს სიტყვის ამბობენს გამოყენება, იმიტომ რომ მინდა პასუხი გაეცეს ამ გადაცემაში იმ კითხვებს, რაც არის საზოგადოებაში დაგროვილი. ბატონ ჯიმი, თქვენზე ამბობენ, რომ ერევი თვითმართველობის საკითხებში, საკრებულოს, მერიის მუშაობაში, რას გვეტყვით ამასთან დაკავშირებით? ესეც აბსოლუტური ტყვილი გახლავთ. უკვე დაახლოებით ნახევარი ორი თვეა, თუმცა ეს ალბათ ნორმალური არ უნდა იყოს, მაგრამ მე ქალაქის მერთან და ასე საკრებულოს თავმჯდომარესთან არანაირი კონტაქტი არ მაქვს. თუმცა სასურველი იქნებოდა, რომ ასეთი კონტაქტები ყოფილიყო. ეს არ გახლავთ ის ნაწილი, რომ ხელოვნურად ავარიდა თავი მათთან ურთიერთობას, ჩემს სამსახურთან არის დაკავშირებული დრო არ მჩება მათთან ურთიერთობის. რაც შეეხება ჩარევას, ეხლა მე არ მინდა გადაჭარბებით ვისაუბრო, მაგრამ მქონდა რამდენიმე შეხვედრა ადრეულ პერიოდში ბატონ ვერთან, მხოლოდ იმ ნაწილში, რომ ჩვენ როგორც თანაგუნდელები და მე როგორც ყოფილი მოსამართლე ამ იურისპრუდენციაში გათვითცნობიერებული, ეხლა ბატონი დავითი უშრეობაში მუშაობდა და იურისპრუდენცია და უშრეობა ცოტა განსხვავებული თემები გახლავთ, იქ განსხვავებული ხედვები და აზროვნება. ჩემი ჩარევის ნაწილი არ ყოფილა, აქ იყო მხოლოდ ერთი რამ, მე მას უწევდი კონსულტაციას ადმინისტრაციულ და სამოქალაქო სამართალში. ეს გევალებოდა? არა, მე არ მევალებოდა, მაგრამ მე მისი თანაგუნდელი ვიყავი და შეცდომა რო არ დაუშვა, შეიძლება გავუწიო კონსულტაცია ადამიანზე. აი, ამას თუ ჩარევას დავარქვით, ეხლა მე ვიცი რა, ამ ჩემი ჩარევის პოზიციი არავინ არ დანიშნულა, ვერც ვერავინ იტყვის, რომ მე ჩემი იანი მევიდა. ან რაში გამოიხატება ეს ჩარევა, მე არ ვიცი, მაგრამ ეს აზრი ქალაქში მუსირებს მეც ვიცი, თუმცა მეც არ მსიამოვნებს, მაგრამ თუმცა ასეთი აზრი არსებობს. ანუ მეთანხმებით რომ არსებობს? არა, არ არსებობს. ჯიმი, თქვენ და ფოთის მერის ურთიერთობა რას გვეტყვით ამის შესახებ? ბატონ დავითი გახდათ სამეგრელოს ზემოსვანეთის კუდი სამსახურის უფროსი, თუმცა ისე იმუშავა სამსახურში, მაშინ მე მოსამართლე გახდით. არანაირ კონტაქტი ამ ადამიანთან მე არ მქონია, არც ის ვიცოდი თუ ის მუშაობდა იქ, არ ვიცი ახლა თვითონ თუ იცოდა ვიაქ მუშაობდი, მაგრამ ჩვენ არანაირი შეხების ერთდილები არ ქონია. ჩვენ ერთმანეთ გავიცანთ ქართული ოცნების ოფისში წინასაარჩევნოდ. ძალიან კარგი ურთიერთობა ჩამოვაყალიბეთ, თანამებრძოლები ვიყავით ბოლომდე. ის წინასაარჩევნო სირთულეები და ყველა პრობლემები ერთად გავიარეთ. ასე გრძელდებოდა ჩვენი საქმიანობა ბოლომდე. ბატონი დავით დანიშნეს მერად, მე დამნიშნეს პროკურორად, სხვათაშორის დაემთხვა ჩემი დანიშნვა და ბატონი დავითის მერად დანიშნვა ერთმანეთს. ბოლომდე ერთგულად ვაგრძელებდით საქმიანობას. მართალი გითხრათ, მე დღესაც სიმპათიით ვარ ამ ადამიანის მიმართ განწყობილი. მე არ გახლავართ ის ადამიანი, რომელმაც გულში შეიძლება რამე ჩაიდოს და თუმცა გულნაწყენი ვარო, იმიტომ რომ მესმის რაღაც ინფორმაციები, რომელიც ვრცელდება. მე არ ვიცი ეს რამდენად სწორია და არც მიცდია რომ გადამომწმებია, მეუბნებია რომ ეს ბატონი დავითიდან მოდის. თუ ეს ასეა, ძალიან ცუდია. ამასთან ჩემს ურთიერთობას რაც შეეხება, მე დღემდე გულწრფელად გეუბნებით, რომ არანაირი ქართულებული ურთიერთობა ბატონ დავითთან მე არ მაქვს. მე მგონი ვზანე, რომ თქვენ ახევარ ორი თვის წინ ვესაუბრე მხოლოდ ტელეფონზე და მის მერე მასთან კონტაქტი არ მქონია. ამასთანაც ხელბატონი გაგზავნებოდა სტუდიაში და მომისმინე თანაპარტიელებიდანაც ზოგიერთ შეხვედრებისას მესმის, რომ ბატონ დავითი გაემიჯნა პარტიას, ასე ამბობენ. ხა ეს
რამდენად სოლიდარიალურია მე არ ვიცი, მე დღეს ავიგითხებ ადვენ დავითის ერთ-ერთ სააგენტოს ჰქონდა გავრცელებული ინფორმაცია, რომ ის ქართული ოცნების წევრია, მას მიაჩნია, რომ ოცნების წევრია. პარტიას მიაჩნია, რომ ის პარტიიდან გავიდა და ნაციონალური მოძრაობის აქტივისტი გახდა. ეს გასარკვევი თემებია, თუმცა ერთ ჩემი გასარკვევი ნაწილი არ გახლავთ, მაგრამ თუ ეს რეალობადაა, ადვენ დავითი გაემიჯნა ქართულ ოცნებას, რაც უფრო აქეთა მხარეს ჩანს, ვიდრე ოცნების მხარეს, ეს ძალიან ცუდია. ალბათ გავადრო ის დეზინფორმაცია, რომელიც ვრცელდება და ხმები მოდის, რომ გამოდის მერიიდან, ბატონი დავითი ამაში ჩარეული თუ სხვა მე არ ვიცი. ძალიან მოკლე პერიოდი გავადის, ყველაფერი გამოჩნდება. მე იმ ადამიანებს ალბათ შეერწყვებათ, თუ რა თემებზე იყო საუბარი და სანამდე მივიდა ეს სიტუაცია საზოგადოების სასაუბრო თემად. დღეს მე არანაირი პრობლემები ბატონ დავითთან არ მაქვს. აპირებთ თქვენ მასთან შეხვედრას, აპირებთ განხილვას ამა თუ იმ საკითხზე. არა, მე როგორც ვიცი, ბატონი დავითი უგუროთან ურთიერთობას, პოლიციასთან ურთიერთობას ცოტა მტკივნეულად აღიქვამს და მე ვფიქრობ, რომ ეხლა რას გულისხმობ ბატონი? აი, და მე ალბათ თვითონაც მეც როგორც ვთქვი, კონტაქტზე გავიდე და ურთიერთობა მქონდეს, მასმანაც უნდა ეცადოს, რომ დაამყაროს ურთიერთობები. შეიძლება ძალიან დაკავებულია და იმის ბრალია მე არ ვიცი, მაგრამ რომ თובה შეწყვეტილი არა გვაქვს, მაგრამ ასე ჩანს. დაპირისპირებაზე საუბარი ზედმეტია ჩვენ. დაპირისპირება თქვენ შორის არ არის. არა, ეხლა ჩვენ დაპირისპირება ხელ ჩართულიობი არა გვაქვს, მაგრამ მეორეა, რომ აღარც მეგობრობთ. Ну, ეხლა მეგობრები არავის არ ვიყავით, ჩვენ თანაგუნდელები ვიყავით და თანამებრძოლები. მეგობრობა ცოტა სხვა თემაა და თანაგუნდელობა სხვა თემაა. ჩვენ ძალიან დიდი სურვილი გქონდა, რომ დღეს თემის სტუმარი ყოფილიყო ბატონი დავითიც, თუმცა მან კლავაც მოუცხელობა დაასახელა და ჩვენი გადაცემის სტუმრობაზე თვარი განაცხადა, თუმცა იგი დაგვპირდა, რომ უახლოეს მომავალში მოახერხებს და თემაში მე ყოველ ზათავარ ბატონ დავითთან ერთად თქვენ სტუდიაში ვისაუბრო ნებისმიერ თემაზე, მიუხედავად იმისა, რომ პრობლემები ვარ, რომ პოლიტიზირებული და პოლიტიკურ თემებზე შეგიძლია გავაგრძელოთ საუბარი, ასე რომ პრობლემა მარი, როცა მომიწვევთ, მოვა. და პოლიტიკაზე ვისაუბრე? პოლიტიკაზე ვისაუბრე, ვინაც ისე რაც მე მეხება.